ერთ უნივერსიტეტის პირველი კორპუსის მიმართულებით რუსთაველის მეტროსთან შეიკრიბნენ სტუდენტები სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან, მათ აქვთ სიმბოლური მნიშვნელობა, მივლენ უნივერსიტეტთან, როგორც გითხრეს ამის შემდეგ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტთან და შეეცდებიან, რომ ყველა ადამიანს გააგებინონ. საკუთარი პროტესტის ხმა და ყველას მოუწოდონ, რომ გამოვიდნენ ქუჩაში, რადგან ისინი თვლიან, ჩემს უკან მყოფი სტუდენტები თვლიან, რომ ახლა სახლში ჯდომის დრო არ არის და შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი უნდა იყოს ქუჩაში იმისთვის, რომ ხელისუფლება უნდა კარგად გაიგოს მათი პროტესტის ხმა. ახლა როგორ ხმაური ჩვიდიან სტუდენტები უნივერსიტეტის პირველი კორპუსის მიმართულებით, მე ყავესაუბრები კიდეც მათ, ერთ-ერთი ეს ორგანიზატორი, რა არის თქვენი გეგმა, რას აპირებთ და რა გინდათ რომ საბოლოო შედეგი. შევახსენოთ ხელისუფლებას, რომ ჩვენ სტუდენტები და ზოგადად ახალგაზრდები არ დაგვილვართ, ეს ჩვენი ძირე გამოსვლები მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ ვემზადებით რაღაც დიდისკენ და არ გავჩერდებით იქამდე, სანამ რუსული კანონი არ იქნება გაწეული. და რა იქნება თქვენი გეგმა? ეს არის პროტესტი უწყვეტი? დიახ, ეს არის უწყვეტი პროტესტი და მინდა ვუთხრა ხელისუფლებას არ ეგონოთ, რომ ვარ ძალიან ცოტა, რადგან ზოგადად პატარა ნაბიჯებით იწყება რაღაც მნიშვნელოვანი და ჩვენ ვიქნებით ისევ იმდენი, რამდენიც ვიყავით რამდენიმე დღეების წინ. ერთ-ერთი სტუდენტის პოზიცია, რომელიც ამ მნიშვნელობაში მონაწილეობს და ყველა, ვინც აქ არის, ახლა ემზადება, რა თქმა უნდა, 24 მაისის აქციისთვისაც 24-ში მაყურებელმა უკვე იცის, რომ დაანონსებულია დიდი მნიშვნელობა შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელიც არის სიმბოლური, რადგან ამ აქციების პერიოდში 180-ზე მეტი ადამიანია დაკავებული მშვიდობიანი მომიტინგე ამ პროტესტის დროს და შესაბამისად ისინი მოითხოვენ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, რომ მოხდეს ამ დაკავებულების დაუყოვნებლივი გათავისუფლება. კიდევ ერთი ორგანიზატორია, რომ მოიწვეთ. რა არის თქვენი მთავარი სათქმელი და გეგმა როგორია სტუდენტებს? ჩვენი მთავარი სათქმელი არის, რომ ჩვენ არ გვინდა ცხოვრება იმ ქვეყანაში, სადაც იქნება რუსული კანონი. ჩვენ არ ვიცხოვრებთ რუსეთში და გეგმა არის, რომ დავაგუძოთ მთელი საქართველო და გამოვიყანოთ ქუჩებში. ანუ ეს იქნება პროტესტი ყოველდღიური? ეს იქნება პროტესტი ყოველდღიური სხვადასხვა პერფორმანსებით და ჩვენ გვინდა, რომ ამ გზით მივახციოთ შედეგს. აპირებთ, რომ ახალ გზაზე ჩახვიდეთ. ეს რა სიმბოლური ჟესტია თქვენი მხრიდან? ახალი გზა იქნება იმის სიმბოლო, რომ ახალი ნაბიჯები ცდილობთ შექმნათ ახალი პროტესტის ტალღა, რომელიც დასრულდება საქართველოს გათავისუფლებით რუსული წანჭებისგან. კიდევ ერთ მონაწილეს აქციისა, ესენი არიან სულ სტუდენტები სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან, რომლებიც უკვე ორი კვირა გაფიცულები არიან პროტესტის ამ უკანონეს ფორმას მათ მიმართეს იმის გამო, ხელისუფლების ქმედებების გამო, როგორც თავად ამბობენ, და ისინი არ დაბრუნდებიან აუდიტორიებში, ვიდრე არ მოხდება პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება და რუსული კანონის გაუქმება. ეს არის მთავარი მოთხოვნა ახალგაზრდების და როგორც მოისმინეთ, ისინი ამბობენ, რომ ამ მოთხოვნის შესაძლებლად ისინი უწყვეტ პროტესტს გამართავენ სხვადასხვა ფორმით.